მოვედი. ეხლა შემოვედი სახლში, დავყარე პარკები. ვერა სუნთქა. სუნთქა, მაგრამ ცხელა და მე სათვალები მე თქვი რა მაწუხეთ. გუშინ თუ გუშინ წინილ ჩენტერო ამობდა რატო ბნელაო. რა ქვია მაგას გავიხდი, მოგონდები და მოვალ. ხო გინდათ რა ვიყიდე? ხო და მოვალ. ეხლავე მე. ხალხო, მე კი მოვედი. მოვქანდი. ხო დაიცა ისიც მოგაჩვენოთ. რა ვიყიდე? ეს პარკში არიდო, იმიტომ რომ ბარში ვიყიდე. ვაიმე. და ჯენანა და სკამდი ვინც რა უნდა თქვას. დაიცადეთ, გავიწმინდო, არა ვარ გაოფლილი. კრემს ნებისმიერ კრემებს ჩემი სახის კანი ესე აწვება იქიდან დავაიო. არ მინდაო. ხო და მე მაინც ძალაზე ვადგივარ და ხანდახან რამეს გადავისვავ ხოლმე. ახლა დააჯერე ვინმეს შენ რომ მე 46 წლისა ვარ. არა, განაასაკი არ მეტყობა, მაგას არ ვამბობ. და აი მოვიტან ახლოს ნაოჭები, ეხლა იტყვით რომ აი იმიტომ რომ შევსებული სახე გაქვს და გასუქებული ხარ და იმიტომ არა გაქვს ნაოჭები. გასუქებულებიც მინახია დაყუტყუნებული თავპირით, მაგრამ ნაოჭები აქვთ. განა იმიტომ ვამბობ რომ აი უფრა მაგარი ვარ. არა კაცო, უბრალოდ იმის თქმა მინდა რომ გენეტიკური არ არის. იმიტომ რომ დედაჩემი იყო ძალიან დანაოჭდა, აი 60 წლისაც არ იყო, რომ მით უმეტეს უვლიდა კანს. ნიღბე პარეზარებოდა, მე არა. ხო და იმის თქმა მინდა რომ არც კრემებს არ ვისვავ, ახალგაზრდობაში ხო საერთოდ არაფერს არ ვისვავ, საერთოდ. ეხლა რაც აი ბოლო 1-2 წელია რომ გაზაფხული და შემოდგომაზე კანი ცოტა მეუბნება ხოლმე რომ დამატენიანეო და მასიზავს გამშრალდება და მაშინ მივეხმარები რამდენჯერმე და მორჩა. არ ვიცი, არც კვებავები, მაგრამ საქმე ის არის რომ არც სხვა რამით არ ვაწუხებ ტონალურებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, არც მაგით არ ვაწუხებ. არაფერს არ ვისვავ. მე არ ვამბობ რომ ყველა ასე უნდა მოიქცეს და ეს კარგია, უბრალოდ ვამბობ მე როგორც არის საქმე და ეხლა დილას ტონიკით ვიწმენდავ სახეს ყოველთვის ხოლმე და მერე ვიბან, არ ვიტოვებ ტონიკს. ხო და ისამაკ ვაიმე დედა რა ფირმას ახმარობ ძალიან სულ კრემს რო ვიყენებ იმას. დედა, ჯადის სახელი რომ დაგავიწყდება ადამიანს. დამატენიანებელს ვიყენებ. დედა რატო გრინვეი მიტრიალებს თავში იმას, რა ქვია? გარნიერი. უი, მე დედავჩემო. წლებია მარტო მაგას იმაშვებ. გარნიერი. მერე ხანდახან ვიყიდი ხოლმე წელიწადში ერთხელ ნივიას სახის კრემი. ძვირიანი არ არის 12-13 ევრო ღირს. დამცავი აქ. დიდად კი არ ვიცავ მზისგან თავს, მაგრამ და ეხლა აბა ნივია თქვი. ავონისგან, ავონში ვიყიდე ის კრემი რომ ამობ დამცავი აქ და ეხლა ამ ნივიას რო აი ისეთი კარგი კრემები აქვს ნივიას, ასეთი, ისეთიც გამოუშვა, ასეთიც, ისეთიც, უსეთიც, ჩემი მანანა კიდე ხო ნივიაზე შეყარებული და ვიყიდე მეცა. კვებავი. მეოთხარი არ მინდა დამატენიანებელი, მაგ კვებავი მინდა მეთქი. დედა, წავისვავ ხალხო და აი არაფრით არაშვება ჩემი კანი, აი არ მინდაო, დავაიო რაო. ხო და ამ დღეში ვართ. აი ეს ბეჭედი, მე გაჩვენოთ. ეს თხილები არ მაქვს მოწესრიგებული, მაგრამ არა უშავს რა. აი ეს ბეჭედი, ყველა მხრიდან არის თვლები, ყველა მხრიდან და საერთოდ არასდროს არ მიყვარს ვერიდები ხომ და რო გავისვავ სახეზე შეიძლება დავიკაწრო. კალგოტკას თუ გამოედო, ვაია, ხო და არ მიყვარს ხოლმე ესეთი ყო, მაგრამ მაინც რა ვიყიდე, მომეწონა. ეხლა დუბაის შოკოლადი მოვიდა ჩვენამდე. ეხლა კარ ვიყიდე, რამდენიმე წინა კვირას ვიყიდე. არა ვყიდულობდი. ტკბილი არ მინდა თქო, არა ძალიან ტკბილია. ერთი პატარა მოვატეხი.
ხო და მოვიდა აქ დუბაი ჩოკოლადე მოაღწია. ჩვენ ხო იმაში ვართ. ჯერ აქ გასაბჭოება არ არის. ბოლო-ბოლოს მოდის. ქაღალდი კარგი აქ, ჭრაჭუნა, ეს მომეწონა. ეს თვითონ ასეთია. და რო გატეხავ ხა მე კამერასთან ვერ გავტეხავ, აი ასეთია. გავსინჯე ის კნატუნა, რა ქვია მაგას? კნატუნა ვერმიშელი, მოხალული ვერმიშელი. კადაფიო თუ რა ქვია მაგ პასტას, ხო? არის იგრძნობა, პისტაკიო და ტახინი ისე რა არ ვიცი, ვერ გავიგე, მაგრამ პისტაკიო ბოლოში ტოვებს გემოს და იგრძნობა არის ფისტა. მაგრამ არაფერი, მე მეორედ ამასაც ვიყიდი, არასდროს არ მომინდება ამის ჭამა და არ ვიცი, ხა შოკოლადი ბრძიანი შოკოლადია და დიდი რამე არ არის. შეიძლება კარგი შოკოლადი რო იყოს, იმ შოკოლადს კარგი გემოქონდეს და მაგით იყოს კარგი, თორე ისე ეს რო ვთქვათ, რომ უიმე დედა დაცემა და უიმე სხვა შიგთავსის შოკოლადები, იგივე მარციპანი, იგივე კარამელი, იგივე მარილიანი, უფრო მეტად მომეწონებოდა ვიდრე ესა. ის რაღაცა კნატუნობს, ხო და დიდი არაფერი ჩემთვის კიდევ მეორე ინტერესის გულისთვის ვიყიდე, მეორედ სურვილი რომ გინდაც მეჭმეოდეს ტკბილი. ეგ მოგახსენეთ. ეხლა ეს ბარში ყავა დავლიე, ჩემთვის ვამბობდი რომ აი მეთქი საქართველოში მაგალითად არ მიდიან უბრალოდ ყავის დასალევად. თბილისში შეიძლება არ ვიცი მიდის ხალხი, იმიტომ რომ ერთი ყავა აიღონ და დასხდნენ 3 საათი. აქ მაგიტო არ შედიან ყავის დასალევად. კაცი გამოვიდა, არ ვიცი ბარის მაღლა ცხოვრობს, არ ვიცი პირდაპირ კორპუსში აქ ზუსტად არ მახსოვს, ფლოსტებით იყო, სახლიდან ჩამოვიდა, იმან დილას ისაუსმა და ყავა დალია. მაგრამ ფლოსტებში ქონდა შიშველა ფეხები წაყოფილი, სპორტული შარვალი ეცოდა, ქურთუკი და ჩამოვიდა ყავის დასალევად. ხო და იმის თქმა მინდა, რომ ეხა საქართველოში ეგრე არ არის. რავი, მე მგონი ეგრე არ არის, არ იყო და მით უმეტეს პატარა ქალაქებში. და ეხა ჩვენ არა ვარ დიდ ქალაქში. ეს არის ხელები დავიბანე ისე ეხლა რო იცოდეთ. ეს არის ინოჩენტეს წამოუღე სადილის მერე დესერტად, იმიტომ რომ ამას აქვს თხილის გული, თხილის პასტა აქვს გულად, ფენოვანი ცომია, ძალიან მსუბუქი ფენოვანი არაა, ცოტა მძიმე და ლაქტოზას გარეშეა და მაგიტომ წამოუღე. მე არა. მე ამას არ მივირთმე. მე თუ ძალიან იშვიათად ვჭამ კრუასანებს. თუ მაინდა-მაინც ადრე მომწონდა პაპაიას ჯემით და ისა უფრო ეგრე და ეხლა თუ გადავწყვეტილ ხოლმე და ან საუზმე მიწევს გარეთ არის ბრინჯი ვენერეს კრუასანები, შავია ფერად, მუქი ფერია და გლუტეინიც არ აქვს, ბრინჯით არის, ბრინჯია რა დაფქული და მაგას მივირთმევ ხოლმე. ოდნავ ტკბილია, არაფერი არა აქვს გულში. კვერცხი რა ვიყიდე? კვერცხი ვიყიდე და ეხა გაგეცინებათ რატომ ვიყიდე კვერცხი. ან საიდან კიტრი, ხო, რატო გადავწყვიტე მეთქი და იმას ვფიქრობ. კიტრის პიკული მე ვთხარი ამ ჩვენ დირექტორს რომ რატო არ მოგაქმეთქი კიტრის წვრილი პიკულები არის მარტო ძმარში რომ დევს და მე არ შემიძლია ვერ აჭამ შეიძლება ვინმეს მოეწონოს მე ვერა ხო და მე ვთხარი აგროდოლჩე რატო არ მოგაქმეთქი ტკბილ მჟავე ასე ქვია როცა არის ჩვეულებრივი კიტრის პიკული და მოუტანია ბიჭს მითხრა მოვიტანო და მოუტანია და მაგიტომ გადავწყვიტე რომ ვინეგრეტი არა ოლივიე რა ჩემ ბაღობაში ვინეგრეტი ერქვა მე ნამდვილი ვინეგრეტი რო ისწავლა დედაჩემა აი კომპოსტოს წნილი კარტოფილი მოხარშული ჭარხალი მე ეგ იყო ნამდვილი ვინეგრეტი და მე ის გახდა ოლივიე ხო და ეგ უნდა გავაკეთო
რო გითხრათ რომ დიდი მოყვარული ვარ ძალიან და ჰაი და ჰუა მეთქი არა მაგრამ ხანდახან ნოსტალგია მაქვს ხოლმე და მომინდება თორე დიდად ძვირილს აქ რო ვიყიდო ოლივიე არის მაგრამ რითია გაკეთებული რა ვიცი ნახევრად მოხარშული კარტოფილია ხრამუნობს ხოლმე კილო ღირს 12 თუ 13 евро არ ვიცი ნუ რამდენსაც კიდე იყიდე ხაში ვიყიდე ხალხო ჭხილად მოსაწესრიგებელი მაქვს მეთქი ხო გითხარით ხო და ეგ ხაში არის წვრილი ნაწლავი აქ არ იყიდება აქ არის მარტო ფაშვი ხო და რო დავინახე ვიყიდე რომ ხანდახან მეთქი გაეცხილია ისეთი არ ვიცი რა შირეცხავენ მაგრამ მე ამას გავრეცხავ კარგად მერე დავჭრი და მერე რო პირდაპირ არ დადგათ მოსახაშა თუ იცით ვინც იცით ხაშის გაკეთება ვინც არ იცით რა ვიცით ან გაინტერესებთ რავი გეტყვით რო დაიჭრება ნაჭრებად მერე უნდა ის მოითუშოს ქვაფში უნდა ითუშოს რომ ის თავისი წყალი სულ გამოუშვას აორთქლდეს ის წყალი და მერე ღარეს ხმევა და მერე გაიხარშება ეს პოვარი მამა ჩემი და პაპა ჩემი რო იყვნენ იქიდან ვიცი რძე ლაქტოზას გარეშე ძიმილის გარეშე ძიმილი ქვია ლაქტოზას გარეშე ის უნდა გავაკეთო ჟელატინით რო ვაკეთებ ხოლმე კაკაოს პუდინგი თუ რავი რაცა ქვია არ ვიცი ცოტა იქით მოვიშოროთ ზე ვიყიდე ეს წუხელ გამოვაცხე ეხლა დამარტყა თავში რომ ინოჩენტეს კი უყიდე ეგ დესერტი მაგრამ წუხელ გამოვაცხე ფენოვანი მცომი მქონდა და გავაკეთე დედა სადილე არ გამიკეთებია გავაკეთე ისა ყველი ჩავდე რა და გადავკეთე და ჩემთვის გამოვიცხე ხაჭაპური ვითომ და რაც დარჩა ცომი გამოვაცხე დაჭრილი ნაპოლეონი და ის მინდა რომ დავკრემო და ეს არის ნაღები უკვე შაქრიანი მარტო 10 ქვეფარო უნდა ეს არის ვეგანი ანუ ყველაფრის გარეშე ეს შავი შოკოლადი მე ესეც ბარში ვიყიდე ნოვი ერთი ცალი პორტოხალი იმიტომ რომ არ ვარგო და პორტოხლები არ ვიცი რატო არის შოვება პორტოხალი დიდ სუპერმარკეტშიც არის ერთი ცალი წამოვიღე იმიტომ რომ ისა ორცხობილები რო უნდა გამოვაცხო ხო და ისა როდის გაგვიყვანო სამზარეულოშიო ეს არა მაქვს ნერვი ხალხო სამზარეულო მსხალი ვიყიდე ესეთი მსხალი ვიყიდე ეს არის აბატე თუ კონფერენცი არ ვიცი ესეთი მსხალი ვიყიდე 3 ცალი და მეორე მსხალი და ჩამიდო შვიდობის მაძიებელი მოვიდა ჩემი ბიჭი ეს კიდე მეორენაირი მსხალია არ ვიცი რაღაცა ველინგტონიო თუ ვაშინგტონიო თუ რაღაცა ქვია ვერ ვიცი სოკო ვიყიდე ის სოკო რომელიც გუშინ წინ ვიყიდე დილას დავჭერი ჩემთვის უნდა გავაკეთო და ეს ვიყიდე იმიტომ რომ აი ამ კუპატებით უნდა გავაკეთო ამ კუპატებთან ეს არის salsiccia di norcia კუპატებია ნორჩას როგორი ერთი დღე შავი ტყავი მეორე დღე დედა ყავისფერი ტყავი ogni giorno si cambia i giubbotti stretti con un bacino d'amor სიმღერებს რომ მივეხუტოთ ერთმანეთს და სიყვარულით ვაკოცოთ აჰა ეგეც ეგრე კარალიოკი Innocentes, Martalia qua, Corzel Marchide. Allora, visto che devo morire, non si sa quando, però tutto quello che ho lo devo consumare. Mo stai rispondendo al giubbotto? Beh. Რო მივხვდიო რომ უნდა მოვყოდე რაც ამას ყველაფერი უნდა კარგად უნდა მოვიხმარო და იმიტომ ვიცვლიო იმიტომ ეხლა ვიღასო quando morirò di me Chidreznili. Buongiorno, Gamargioba. Che vi sta facendo vedere? La spesa che paga io pago. Picria dice come mi piace quando Innocente dice io pago. Picria ha detto. E io pago. Se non volevi pagare non ti sposavi.
È vero. Ma tu ar gindodam mეთქი რომ მე ხარჯა, ნუ დაქორწილდებოდი მეთქი. Coca-Cola. Vado dall'avocado. უშაქ, ჩემთვის. ეკე. დივანზე გავიქნიე. არ არის კარგათო ჩემი ცოლი. 2 ცალი მოცარელა ლაქტოზას გარეშე და პომოდორი სეკი. მაიცა კარგა გაჩვენოთ. პომიდორის ჩირი მერე ზეთში ჩადებული. შეგორა ნიენტე. პომიდორს გაახმობენ შუაზე გრძელი პომიდორები უნდა და მერე წამოადუღებენ ზვარში და Andiamo al mare più tardi? Fa caldo. È vero. ცხელა ხალხო, ცხელა ვიგუდებით. ნინო მეუბნება ცხელ. ქალო, რატო იცმევთო იმებსო, კურტკებსო? მე რომ მანდ ვიყო საერთოდ ჯემპრით ვივლიდიო. Fa caldo, Antonio. Ha detto ieri sera Nino, non capisco perché state mettendo i giubbotti, se stavo io camminavo solamente col maglione. Vieni in Italia. Ciao di Nino, mi ha scritto messaggio, non ho aperto, Nino messaggi mოვიდა და კი არ გამიხსნია და წავიკითხე რომ ისაო თოვლი navigato. Ha navigato, di già. Ieri sera ha detto che si sentiva come -2. Addirittura. E noi ci lamentiamo. E noi stiamo a +22. È vero, oggi è 22, 32 gradi sia. Allora perché fa caldo? Allora ti metti il giubbotto di pelle e fa caldo. Ti metti il maglioncino leggero e fa freddo. Non si capisce più niente. Cari amici miei, non si capisce più niente. Sulla terra, non è che solo da noi. Come fanno i capricci gli esseri umani? Così anche la terra sta facendo i capricci. Vabbè, pazienza. Pazienza. Pazienza, italiani saktan კარგი სიტყვა, რასაც ვერ მოუხერხებ და pazienza. Rassisa una moitmino. E che dobbiamo fare? Pazienza. Ora da Sadania. Disse il monaco. Pazienza. Pazienza, che razza di paziente sei? Faccia il paziente, altrimenti che razza di paziente sei? Va bene. რომ თარგმნე იტალიური გამოთქმები აზრი ეკარგება ხოლმე და ხანდახან იმიტომ არ გითარგმნით ხოლმე. Io vi saluto. Anche io vi saluto. Perché sinceramente ho fame e quindi la signora se ha finito con voi. La pregherei gentilmente di spostarsi. Dal salone alla cucina. Faitsaula გითარგმნოთ. ეხლა მე ომშია, სიმართლე რო გითხრათ და თუ ქალბატონმაო თქვენთან მოათავა საუბარიო, ზრდილობიანად ავთხოვდიო რომ გადაბაგდეს მისაღებიდან სამზარეულოში. Quindi უბრალოდ მილიციას მახსარად იგდებს. სასაცილოდ მიგდებს ეხლა მე. Va buono, va. Vedevo triste la ragazza al supermercato questa settimana. Annalise, che è successo? È tutto il mese brutto. Che è successo, Annalise? Confidenza? No, è morto il nonno. Papa μου მიყდაოდა დაღონებული სუხედა რო ეს გოწყისა დაღონებული. Quella è una ruota che gira. მე კიდე მომიდა რომ რამეც მე სიამოვნებინა და ყავა გაუგზავნა. Capita a tutti, nessuno escluso. Il Signore, il Dio ha fatto unica cosa per tutti. Giusta per tutti la morte. ღმერთმა ერთი რამე დააწესა მარტო ყველასთვის ერთი და რო ვერავინ გაექცევაო. Ma c'è di più. È inutile che facciamo di qua, di là miliardi, milioni. Nudo sei arrivato sulla terra e nudo tornerai alla terra. Alla terra, sottoterra. Sottoterra. Alla terra no, sottoterra. Nudo tornerai alla terra. Quindi è sottinteso che devi andare sottoterra. Isao, ერთადერთიო რამდენიც კიდე ვიბრძოლოთო მილიონები იშოვო, ფულებიო, ისაო ცხოვრება ქონება მოაგროვო, როგორცაო შიშულები მოვდივართ, ეგრე შიშულები წავალთო.
Quindi Quella ხალხო მკვდარი პალტოთი გინახიათ? არა, პალტოსაც არავინ არ აცმევს. Quindi accontentatevi, accontentiamoci di quello che il Dio ci passa. Sempre questo dico, alle piccole cose dobbiamo accontentarci. È inutile, tu puoi avere tutti i miliardi che vuoi, ma alla fine devi morire. Questa terra la devi lasciare. ყველაფრით ამით რაც აგვაქვს იმით გავიხაროთო და ვისი ამოვნოთო ხო და მე მასე ვაკეთებ რაც ამაკ იმით Inoce vedi che ho comprato gradini? Che sei? La trippa? La trippa. Tripantone. Sì. E poi da tempo. E quando si mangia? La sera o per il secondo? Quando vuoi, anche per il secondo, la sera, quando vuoi, con le patate. Con le patate? Anche. Col pomodoro? Col pomodoro le patate, sì. Beh ragazzi. Άκο პამიდორით აკეთებენ ხაშს. ჩვენსავით ნივრით არ ახრეპავენ. Არა, პამიდორი და კარტოფილი. Ragazzi e ragazze. Andiamo, se no non si mangia qua. E carissimi amici. Qua si mangia pane e veleno. Qui si mangia pane e veleno. Ma quale pane e veleno? Ma quale pane? Solo veleno. Solo veleno. Totos ფილმია ერთი ძველი ნაპოლეტანი Totos ფილმი Toto იძახის რომ Totos ეუბნება ის თავის მობილი რომ აქო მარტო პური და ისაო ველენო შხამიაო ამ ოჯახშიო საჭმელათო მარტო პურიო და შხამიო ნუ იგულისხმებოდა რომ ნერვების მოშლა და სად არის პური მარტო შხამიაო ხო და ახლა მაგას ვხუმრობდით Bene. Grazie a Dio a noi non c'è. Ciao ciao. გამარჯობა. ჩანთა წყავისფერი უკავია და ფეხსაცმელი წყავისფერი აცვიო. თქვენ არის ფიქრობთ რომ ჩემი ქმარი ეგრე ვინმე ყარტაყურტალა იყოს რა. იცი როგორ მნიშვნელობას ანიჭებს. დილას მეუბნება ნანა აბა ეხლა რო ეს ჩავიცვიო ისაო ჩანთაც რო უნდა გამოვცვალოთო. მე ვთხარ უკვე გამოვცვალე მეთქი. გადავაბარგე ანუ შიქთავსი ერთ ჩანთიდან მეორეში. წავედი ხალხო ეხლა მე არა არ გემშვიდობებით ეხლა ცოტა ხანი ამას დავაპაუზებ სადილს მივხედავ და ჩვენ ცოტა ხანი მე კიდე გავაგრძელოთ წყნარებში და ჭორაობა ხო აი მაგის თქმა მინდოდა რომ ჩვენ კიდე არ გემშვიდობებით მოკლედ რა ეხლა მოვა შემოვირბინო გავაგრძელოთ თქვენთვის გავიდა ერთი სეკუნდს რა ქვია, ერთი წამი და ჩვენ სადილი ჩავაგრიალეთ. ავირიდოთ ცხვირპირიდან ეხლა ესენი. ეხლა ხალხებო. ხო, აი მე იცით როგორ ავარ გადასული აზროვნებით იტალიურზე და ეს ცუდია, იმიტომ რომ იმიტომ რომ არ მახსოვს ქართული, არა კაცო ისა, აი წინ მოდის ისა, იტალიური სიტყვები. არ სადილზე კი არ გავხსენი ესა და არ მივირთვი არა და მინდოდა. ვითომ, ხო და ეხლა ლეგიტიმური არ ვიცი ქართულადაც ლეგიტიმური იქნება, შეკითხვა დაჯდება რა ღირდა ეს ყველაფერი. სათითაოდ არ ვიცი. არა დაახლოებით ვიცი, მაგრამ ეს კიტრი 2 ევრო ღირდა, ეგ მახსოვს. ეს წონით იყო და ეს 3 კარალიოკი არის ევრო და 35-ისა. სოკო კილო 10 ევრო, მსხალი კილო 3 ევრო, ეს 3 ცალი მსხალი ფასტაკლებაში იყო 2 ევროთ. ფრთხილები დავმალოთ. კი მინდოდა ეხლა რომ ისა ჯერ მოვიწესრიგო გობეთი ხელები და მე მოვიდე თქვენთან, მაგრამ მოვედი ეგრევე, იმიტომ რომ მე წაწვება ერთი სულიერი წაუძინებს ჯერ ტელევიზორთან არის და რო წაწვება და წაუძინებს ვეღარ ჩავწერ ვეღარ ვიყვირებ მე ვიდეოში არა და ვყვირი ვარ სულ იყო ჩემო ბატონო 33 ევრო და 51 ცენტი 33 და ნახევარი ამაში არ შედის შოკოლადები არ შედის ის ნამცხვარი ნაპოლეონი დავკრემე და ის მივართვი და ის რომელიც ბარში უყიდე ისევ მანდარი ჯერ არ მიურთვი არ უნდა ეს შოკოლადი და დუბაი არ შედის ხო დუბაის შოკოლადი რა ღირდაო თუ შემეკითხებით ეს არის 70 გრამიანი პატარა და ღირს 3 ევრო და 70 ცენტი ლიდლში იყო დავინახე ცოტა ეს დიდი პლიტკა დუბაი
არ ვიცი კაც რა ღირდა 5-6 ევრო, არ მახსოვს რა არ მიყიდია და ეხლა აქ რატო ვიყიდე. ხო ეს მოკლედ 70 გრამიანი ღირდა 3 ევრო და 79 ცენტესი. ეს პატარა მაღაზიებში ნაკლები ღირს, მაგრამ ბარში ცოტა ხო ძვირი ღირს და ბარში ღირდა რამდენი გრამია 25 გრამია და ევრო და 20 კაპი. ნუ ეგენი არ არის საინტერესო. ხო ეს მსხალი გითხარით ფასდაკლებაში იყო და 3 ცალი და 2 ევრო ღირდა. თორე ისე მეტი ღირს ხოლმე 3. ეს რავი პამიდორის ჩირი ბევრ ფასიანია გააჩნია ეს პონტის ფირმა საკმაოდ კარგია ნორმალური ფირმა კარგი პროდუქცია აქვს რა ხო და არ ვიცი 3 ევრო და რაღაცა ღირდა მოკლედ დანარჩენი გითხარით სულ ხორცი ხაში ხორცი არა კუპატები 4 ცალი კუპატი ხაში 2 რძე ეს ხილი ცოტა-ცოტას 6 ცალი მსხალი 3 და 3 და კვერცხი ცოტა სოკო ეს წნილეული და კარალიოკი 33 ევრო და 50 ცენტესი ეს ისე გეუბნებით რა თუ ინტერესი გაქვთ და მაგიტო თორე ნუ კომენტარები წავიკითხე რა თქმა უნდა წინა ვიდეოზე და ესა ნუ დავიკითხე რა ის ვიგებ ხოლმე თქვენ აზრს და თქვენ როგორ ცხოვრობთ ხო ერთი კომენტარი იყო რომ არა მყოფნიდაო ფულიო და ახალგაზრდა ბიჭი იყო და მითხრა არ დააბრუნო არაფერიო მე გადავიხდიო მაგას რა ჯობია ხალხო მასეთი ადამიანები რომ ბევრი იყოს მე არ მავიწყდება და დღესაც რომ გამახსენდება აქ ინოჩენტეს სუიმას იძახის ნანა ნეტა კი ის გეკნაო გეყიდაო მოხუცი ქალი აფთიაქში შემოვიდა და ეგრე არ არის აქაც რო იძახით რომ უი პენსიები და 500 ევრო რო აქვს პენსია და ქირა სიხდის იმას რა გინდა როგორ უნდა ეყოს როგორ უნდა იცხოვროს ცარელა მაკარონზე და რაღაცაზე გადადის ხო ბევრია ეგეთიც ხო და რა ქვია აფთიაქში შემოვიდა და რაღაცა წამალი იკითხა რა ღირსო და იმან უთხრა რომ 6 და რაღაცა 7 ევრომდე ღირდა და არ მინდაო და წავიდა ვერ გავბედე განავერ უყიდიდი განავერ ვერ გავბედე რომ მე თქვა რომ თუ შეიძლება მე გიყიდი მეთქი იმიტომ რომ ვერ გაიგებ შეიძლება ეწყინოს შეიძლება ან შვილები ყავს და მე იმათე მოკლედ ვერ გავბედე რა ვერ გავბედე მოკლედ და კონკრეტულად ხო და ასევე რომ ვერ და სუხინჯათ ამაკ გულში და ქალბატონს რომ საქართველოში იმ ახალგაზრდა ბიჭმა გადაუხადა აი ძალიან კარგია მაგ მისასალმებელია ძალიან ბევრი ვიდეოები ხო არის ხოლმე მაგის განსაკუთრებით ეს რუსულ პლატფორმაზე და ისა რომ უხდიან მოხუცებს ყიდულობენ პროდუქტს მიაქვთ რაღაცა ხო და მაგაზე ბევრი აზრია ანუ ძირითადად ორად არის გაყოფილი რომ აი სიკეთე უნდა გააკეთო მაგრამ არ უნდა გადაიღო და არ უნდა დადო რატო დებ ვიდეოს და შენი თავისთვის დაუშვათ რომ ადამიანს თუ სურვილი არ აქვს არ გააკეთებს მაგრამ დაუშვათ რომ თავისი მარკეტინგის გულში თავისი ვიდეოების გულისთვის მაგრამ არა უშავდა ხალხო გააკეთეთ სიკეთე გადაიღეთ თუნდაც ვიდეოთი და დაადეთ იქნება სხვასაც მოუდეს მობაძვა და სხვაც მეც შეიძლება ვთქვა რომ თუ აკეთებ ვიდეოთი რატო იღებ გააკეთე და მორჩა კი შეიძლება მეც ავთქვა მაგრამ მე დავფიქრდე და გადავაბრუნო ეს მედალი და სხვა მხრიდან შევხედო და ვთქვა ჯანდაბას გადაიღე იმ მოხუც ხო დაეხმარე ხო რა ვიცი მე 100 ამოუნე რა ვიცი რა ეგ ხო ღირს მაგათ რომ სიტყვაზე იმას ნახვები კონდეს და იმანაც გამოიმუშაოს თუნდაც ფული რომ ისევ მე სხვას დაეხმაროს არაფერი ცუდი მაგაში არ არის მე ვფიქრობ კი ვამბობთ რომ არ უნდა გადაიღო და არ უნდა დადო მე რა არა უშავს რა თუნდაც ადამიანში ეგეცა დევს რომ მიიღოს კომპლიმენტები მიიღოს შექება ეგეც გვინდა
ეგეც გვინდა ყველას, იმიტომ რომ რაღაცას რო გააკეთებ. აი დღეს მაწყეღარ მაგალითად სანამ ჩემი ქმარი იბანდა ბაზარაში იყო ასე ისა, მე უცებ ნაპოლეონი ხო გამომცხარი მქონდა, უცებ გავთქვიფე ის რას ახმაურებდიო და არაფერს მეთქი უთხარი აღარ ჩამეძია, იცის რომ სულ სიურპრიზები აქვს. ხო და უცებ დავკრემე ეს ნაპოლეონები, გადავაყარე პუდრა და დავმალე. ხო და რო დავამთავრეთ სადილი ხილი მიირთვა რამე, მე თქვა რომ ნანა ისინი ორცხობილები არ გამომიღეო, შოკოლადიანი ორცხობილები სადილის მერე ყავას და მაგას მიირთვა. ხო და მოიცა მეთქი, ავდექი და გამოუღე ის თეფშით. ბევრი კი არ იყო 4, ოღონდ კაი დიდი ნაჭერი იყო. უფ გაუხარდა. მე კიდე შექება მინდოდა ნანა რა კარგი გოგო ხარ. ხან შემაქებს მეტყვის უფ რა კარგია ყოჩა. ხან მარტო უფ და მე მაშინ ვატაკებ ხოლმე როგორი გოგო ვარ მე, როგორი მაგარი ვარ. ხო. იმიტომ რომ გინდა ეგეც, იმიტომ რომ გჭირდება, ამიტომ ყოველთვის უნდა გამოვხატოთ ხოლმე გარდა კომპლიმენტებისა, მადლიერების გზნობა ყველას მიმართ, ხალხო. ჩვენ რო სიამოვნებს, სხვასაც ასევე სიამოვნებს, ის რომ რაღაცის მიღებისთვის არ ვაკეთებთ, გასაგებია. უკან, მაგრამ სიტყვით ძალიან ბევრი რამე ხდება და კეთდება. სიტყვით ადამიანს ხო იცით მოკლავო და მოარჩენო. ამიტომ ის მადლიერების გამოხატვა არ არის აუცილებელი, რომ მე ეს მოგეცი, შენ მერე ეს უნდა მომცე. არა, მე ეს მოგეცი, იმიტომ რომ მინდოდა და გამიხარდა მოგეცი, შენ უბრალოდ მადლობა მითხარი, მაგრძნობინე რომ გესიამოვნა და ეს ძალიან კარგი ამბავი. ის არა რომ აი და მაინც შენ და მე და ავწონოთ, გადავწონოთ, ხო იცით ის ჩვენთან ხო მიცვალებულზე ფულის დადება იციან, არ ვიცი კიდე არის თუ არა, ეგრეა და მთელ საქართველოში. და ჩვენთან კახეთში ვეძახით რომ ფული დადე. სადღაც დასავლეთისკენ რომელიღაც არ ვიცი რომლე იკუთხე ეძახიან დავწერე, ფული დავწერე. ჩვენ ვიძახით დავდე. მიცვალებულს გასვენების დღეს, ხო და აი ეხლა აღარ მახსოვს გურულები არიან თუ იმერლები, არ ვიცი და ისინი უძახიან კიდე გადასახური. ანუ მე ადრე არ ვიცოდი ეს გადასახურს რატო ეძახიან და მე სადღაცა წავიკითხე, არ მახსოვს ხალხო ვისი ნაწარმოები იყო რომ ჩვენო გადასახურსო რატო ეძახითო ვნახავთო იმ სხვასო ჩვენზე რამდენი აქო დადებულიო ვიღაც თავისი რომ მოუკვდა ხო და სიტყვაზე დადებული აქო იმას 50 მანეთიო ლარიო რავი რაც არის ამ ფულის იმაში ხო ავირიე სულა ხო და ჩვენო უნდა წავიდეთო და ის თანხა უნდა გადავხუროთო ანუ უნდა იმაზე მეტი დავდოთო თუ იმან დადო 80 მე უნდა დავდო 100-ო რომ გადავხუროვო არ ვიცი შეიძლება მე ბევრი კუთხიდან მისმენთ და თუ თქვენსკენ სადმე 100-ია და სწორს ვამბობ რაც წავიკითხე არ ვიცი მე არ მომიგონია რავი მომწერე დამიწერეთ ხო და გადასახურიო ხო და ეს კი არ არის ის რომ აი გადავხუროთ არა უბრალოდ მადლიერი სიტყვა ეხლა ეგ გადასახური ისე მოვაყოლე ჯვარი გწერია ყველას თქვენაცა და მენაცა ხო კიდე დამახინჯებით სიტყვებს რომ ვიტყვი არ ჩათვალოთ რომ მე მასე საუბრობ ან რომ ვიტყვი გავსხენი ან რაღაცა ესეც არის ფიქრო დამიწერენ ხოლმე გავსხენი არა გავხსენი თქვენზე კარგად ვიცი შეურაცხყოფას მე არ გაყენებ თქვენ მაყენებთ მაგრამ თქვენ ეგ არის ფიქრობთ რომ მე ან სწორი მეტყველება ან მეშლება ან გრამატიკა და ან ქართული ენა არ ვიცოდე თუ რამეს დამახინჯებით ვიტყვი უბრალოდ იმიტომ რომ მე მიხარია გავეღადავებ გავიკაიფებ როგორც ქეთო კაიფავს თლიან საქართველოზე ქეთოს გარეშე სიცოცხლე აღარ არის რა ქართველებთან ხო და მოკლედ და კონკრეტულად ასე მოვედი ახლა რომ ვიდეო დავამთავრო მეთქი ბარემ რაღაცა ბოლო მოგლეჯილივით გამოგვივიდოდა რომ არ გვეთქვა რომ აღარ რომ დაგშვიდობებოდით ინოჩენტესთან ერთად რა რაღაცნაირად დამაკლდებოდა მეც და ალბათ თქვენც ხო და ჩემოკარგებო ხანდახან ესე მომივლის და მოვალ ხოლმე ხშირად ხანდახან საერთოდ მე მივატოვებ და ვეღარ მოვდივარ ხოლმე და ვეღარავ და ყველაფერმა ხო იცით აყოლიება იცის აყვებიო როგორ არის ეგა
აყვებიო, აყვებაო და ჩაყვებიო, ჩაყვებაო. აღარ მახსოვს. აყვები, აყოლა ქვიაო და ჩაყვები, ჩაყოლაო. არა ყურღაც არის რა, არ მახსოვს რა ვიცი ხალხო. ო ის წინა ვიდეოში რომ არ მახსოვდა კაცი გარს რა ერქვა მეთქი არა ცეცხლფარეშიო ზოგმა დაწერა სხვა მებუხრე არა სწორე იყო ცეცხლფარეში ბევრმა დაწერა მე თავიდან არ ვიცი ვინ იყო თავიდან პირველი მე მგონი რომ სწორი დაწერა ნინო ჯაყელი მე მგონი რა მეხსიერება კარგი მაქვს მაგრამ თლათ ვერ ვენდობი ჩემ მეხსიერებას ხო და მოკლედ ცეცხლფარეში იყო და გავიხსენეთ და მოვიხსენეთ ხო და ეგრე ხალხები დღეს საღამოთი არ ვიცი რა იგეგმება რაღაცეებია გადასახდელი რაღაცეები წყალი რასაც იმაშთან ვიხდით სადარბაზოს გამგებელი ვინც აქვს სადარბაზოს გამგებელი ყავს ადვოკატი და იმასაც ხო უხდით და პლუს ხარჯებსაც და მე მგონი რომ გადასახდელი არის ამ წლის 6 თვის განსხვავება ყოველთვე ვიხდით არ ვიცი 35 ევროს აი დალაგება სადარბაზოს დალაგება შედის დენი და ლიფტი და მე რომ დაანგარიშდება ხოლმე თუ კი არა და ყოველთვის მეტია ხარჯები და მე განსხვავებას ვიხდით ხოლმე და ეხლა მე მგონი 70 თუ 79 евро ეგ არის გადასახდელი ეგ მოვიდა გარაჟის ქირა გარაჟი გვაქვს ქალაქის მეორე ბოლოში ორი ქონდა ერთი გაყიდა და ეხლა ერთი გვაქვს და იმასაც კი უპირებს ეხლა ჯერ არ აყიდის იმიტომ რომ მთელი ეს ჩასაწერი სტუდია იქა აქ და მაგიტო რა და მე ალბათ მაგასაც გაყიდის და აქ კიდე აღსახთან ახლო ქირას ვიხდით თორე იქ რა ატარებს იქ რომ მანქანა გააჩერო ფეხით რომ მოხვიდე ვაია ხო და იტალიაში ჩვეულებრივი ამბავი აი ეგ რო ცხოვრობ სადღაცა გაქვს გარაჟი თავარია იპოვო იყიდო ხო და ასე ჩემოკარგებო გარაჟის ქირა გადავიხადეო დღეს კმაყოფილი მოვიდა ინოჩენტეს არ შეუძლია ვალი ანუ ვალი ის კი არა რომ ვალად სესხათ რამე ფული აიყოს არა ეგეთი რამე ხო არა მაგრამ აი თუ რამე აქვს გადასახდელი ხა დღეს რა რიცხვია ეს ყველაფერი გადასახდელი გვაქვს 31-ში 31-მდე უკვე 24-დან 23-დან ცუდად არის თვის ბოლო ყველაფერი უნდა გადაიხადოს არ შეუძლია ვერც ვერ იჩერებს თამისი შვილი კიდე ცუდად არის ავათა ხდება ვინმეს რომ რამე უნდა გადაუხადოს არ უხდის არავის არაფერს აი ხელოსნებს ამას უცდილებს ვინმე ამისი ბიჭი ხო და აბა წარმოიდგინეთ ეხლა თქვენ აი რანაირი განსხვავებული ის არის ხო ვერ გაიგებ ეგეთი არ უნდა ყოფილიყო ამის შვილი ეს მთელი სიცოცხლე მთელი ახალგაზრდობა სამგან სამსახურში მუშაობდა სამსახურები არ იყო ერთი იყო სკოლა ძირითადი მე მუშაობდა დამკრძალავ ბიუროში აკეთებდა მარმარილოს ქვებს და პლუს საღამოთი კიდე რესტორნებში მღეროდა პლუს მაგას მე დღესასწაულებზე იმერსაც აწყობდა თვითონ სადღესასწაულ დარბაზს ქირაობდა და დღესასწაულებს აწყობდა რა თქმა უნდა ის იყო ბილეთებით იყო ხალხს რა ხო და იმდეს მუშაობდა დღე და ღამეს ასწორებდა და ამისი ბიჭი ვაიმე ოღონდ არ გაატოკოდა ცუდი ადამიანი არ არის ძალიან კარგი ადამიანია როგორც ადამიანი არანაირი სიბოროტე შვილი არავის ცუდს არ უსურვებს მაგრამ აი ოღონდ არ ამუშაოდა არაფერი არ უნდა რა თქმა უნდა იძულებით მაინც უამუშავებენ მაგრამ თუ მომენტი აქვს ხოლმე განთავისუფლდება და მე თვეების ისომუშევარ ხო და იმის თქმა მინდა რომ რამდენიერი ადამიანები ვართ ხო ზოგი ვებგვანებით ვემსგავსებით მშობელს ზოგი არ ვემსგავსებით რა ვიცი ყველანაირები ვარსებობთ მე სულ მეუბნებოდნენ რომ ალიკვალი მამაშენი ხარო ხასიათებით იმას გეღარ ძეჭები სულ მაგას მეუბნებოდა ხოლმე რომ სულ მამაშენი ხარ ძედ გამოჭრილიო და რა ვიცი ხო რაში დავემსგავსე მაინდამაინც მამაჩემს გარეგნულად მამეულებს ავგევარ და რაში დავემსგავსე მამაჩემს არ ვიცი მამაჩემი იყო ძალიან ალტრუისტი სხვების მიმხმარე ეგეთი კი მაგაშიც გავარ ვაღიაროთ კეთილი ადამიანი იყო იმ ხრივ რომ ვერავინ დაიწუწუნებდა მამაჩემთან რომ აი რამე ელემენტარული ყოველთვის ათვალე არ ჰქონდა იყიდი და ვიღაცას მოეწონებოდა აჩუქებდა ნებისმიერ ამას აიღებდა სახლიდან გაიტანდა და სხვას აჩუქებდა ასე არ იყო მაგისტრის ოღონდ სხვის ეჩუქებინა ეგეც მაქვს
ეხლა ნაკლებად, მაგრამ მაინც მაქვს, ეგ სულ მქონდა ეგეც მე. ხო და გაიხდი და იმასავით არსენას ვეძახდით ხოლმე, არსენ ახლა შეენო, გაიხადი სხვას ჩააცვია. ხო და ასე ჩემო კარგებო, ვაიმე ჩაცმა უყვარდა მამა ჩემს ძალიან პეწელიკა გამობრანჭვა უყვარდა, სურათს მოდაში შემოვიდო და მაშინ მეუნა სწმოდა მამა ჩემს და მაგაში ცოტა ვერ დავებსკავსე. მე არასოდეს არ ვიყავი, ჩემი ძმა კი. მე არა, მაგაში ეთყობა ჩემი ძმა გაემსკავსა. მე არა, მე არასდროს არ მიყვარს და ჩაცმა და არიქა ჩემ ხალი არა ვარ რა მე. ხო და მოკლედ ეგრე. აჰა, საიდან დავიწყე და სად გავედი, ხო ხედავთ? არა უშო, მაგიტო ვარ მე ნანა. მაგიტო ვარ მე ატაბატა, ხო ერთი ქალბატონი მეძახის ხოლმე ქოთქოთა მოვიდაო და მე ერთი კომენტარი იყო ეხლა არა, ერთი წინა ვიდეოებზე. ქოთქოთას რო არ გეძახიო, იმედიაო არ აქწყინსო თუ ხო არ აქწყინსო და არა მწყინს, იმიტომ რომ მე ეხლა ნამდვილად აღარა ვარ ქოთქოთა, მაგრამ თელის ცოცხლე კი ვიყავი. სოფათხა ფუთხა ვარ, სულ ვიყავი. ეხლა დავარდა ჩემი ტემპი, დაიკლო ჩემა ყველაფერმა დაიკლო რა. ასაკირო იმატებს და ავადობები მრავლდება, ტემპი ვარდება. ხო და თუ ეხლა მაინც თქვენთვის ქოთქოთა ვარ, მე არა მწყის დამიძახეთ ქოთქოთა. მაგრამ მართლა როცა ქოთქოთა ვიყავი, მართლა. ენერგია ნოიტყვით მქონდა. ეხლა ვეღარა. ნორმალურია. ეგეც ნორმალურია, არ მიყვეს არაფერი. ასე ჩემო კარგებო, გუშინ ერთი კარგი შავი თბილი ფუმფულა სვიტრი ვიყიდე, შავია და აქ ისა სმაილია ხატია, გაღიმების სმაილი ვარდისფერით. ხო და მე ზამთარში ჩავიცმევ და გაჩვენებთ. ეხლა მეზარება. კარგი ფირმისაა, ვისკონტის ფირმისაა. მე მაგ ვისკონტის ფირმისა, მე მგონი მე მაგ ვარდისფერი ტრენჩი, პლაში, რომელიც არამცმია 2-3 წელია. ეხლა გამახსენდა დედა 450 евро ხირდა, ფასდაკლებით მივეცი გონი 230 евро. დედა, ეხლა მომახსენდა. ძალიან ლამაზია. გაცრეცილი ცივი ვარდისფერი არის, ვარდისფერიც არ არის, რაღაცნაირი ისფერი. გამახსენ, საჯანდაბაში ჩავიცვა. აი აქ პლისეები აქვს, საყელოზე პლისეები აქვს და ძალიან მაგარი რამეა. ეხლა მომაგონდა რომ ეგ არის იმ ფირმისა, ეჯებრი რო ვიყიდე, ეგ იმ ფირმისაა. ვისკონტი. კი ბატონო. აი ახლა გამახსენდა, საიდან მეცნობა ეს თქო, გავიგეთ. სად ჩავიცვა, გამოვიპრაჭო მინი იუბკა, მუხლზევოთ არის ის ტრენჩი. გამოვიპრანჭო და ისა, სად წავიდე იმაზე. ხილბოსტანის საყიდლად, თუ რა ვიცი, მაღაზიაში, სად წავიდე. რესტორანში კიდე მე არ დავდივარ. არ მინდა ეხა შოკოლადი. ვიფიქრე ხო არ გავკბიჩო ერთი ცალი პატარა ნატეხი თქო, მაგრამ მივხვდი რომ არ მინდა. ერთი მანდარინი მივირთვი. სადილის მერე ერთი პატარა იყო რაღაცა გადასარჩენი იყო, გასასაღებელი. რეჩი მეცდა ხომ აბა ეხა ეს გავასაღოთო. ხო და ისა ის პატარა მანდარინი მივირთვი. ეგ არის. წავედი ეხლა მართლა დაგემშვიდობებით, დანამდვილებით. აბა თქვენ იცით, ყველაფერს კარგს გისურვებთ, რა თქმა უნდა. დღეს გედი გოდი მე. ნახევრათა ძინავს გამოვარდა და ეძახეს, ჩემზე რას ამბობენო? ეს არის ფიქრობთ რომ მარტო თქვენზე ამბობს. გარედან რომ შემოვალ ხოლმე და მოვალ სად იყავე და ან ვეთყვი მაღაზიაში, ან ბარში, ან ჩინელებში, რავი სად დავდივარ მე სხვაგან. ხო და ჩემზე რა თქვენსო? ჩემზე რა გითხრენსო? მე ვთხარი ენატრები, მეთქი ყველას დამაბარეს სად არის შემიყვან. ხუმრობთ ხოლმე რა. აი დილას გავწმინდე სათვალეები და თავის ძვირფას ბუდეში არ ჩავდე. ასე ჩემო კარგებო. დღეს ცოტა ხასიათზე არ ვიყავი დილით, აი აქ ისა ჭვალი მედგა ინოჩენტეს მერე პომადა წავას მევინე.
ფიქრიას გამოგზავნილი ისა ტაილანდური პომადა გადასარევად გამიარა მშვენივრად ვერ წავს სუნთქავდი ვერ ვატოკებდი მხარს არა ბეჭი აი ფთა ხო და რაღაცნაირად ვიყავი რა და მაგიტო ვერა ვარ მაინც მოწესრიგებული თორე მე დილით გინდა გავიდე გინდა არ გავიდე სახლში წავწესრიგდები იმიტომ რომ ჩემი ქმარი ვერ მიყურებს სხვანაირად ელემენტარული ისი აქვს თვალი მიჩვეული ხალხო რომ აი ეილაინერიც რომ არ მესვას ხო სხვანაირი ვარ რაღაცნაირი ხარ მეტყვის თლათ ვერ იგებს რა ხდება მაგრამ სხვანაირი იმდენად არის მიჩვეული რომ ისა სუ დიდი ის არ ვიცი მე პუდრა პამადა ლაინერი ყავისფერი ტენის რა ქვია ჩრდილები და პომადა უსიკუთილოთ პომადა ხო გითხარი ძილის წინ წავისო ბალზამს ეხლა ეს ბალზამი მისვია ფერიანია უბრალოდ და ასე ავდგები და ვარდისფერი უღაშღაში ხუმრობ არა სიმართლეს ვამბობ მაგრამ ისე რა ხუმრობის ელფერს ვაძლევ ცოტას ფეხი უკეთა მაქვს თუ იმეს გაინტერესებთ მუხლი ნელა ორგანიზმი თავისად აღიქვავს ალბათ მე ვფიქრობ სხვათა შორის რო წუწუნებდი ხოლმე ჩემზე წინ ვინც გაიკეთა ის მეტყოდა დაიცადე ჯერ ერთი წელიც არ გასულაო დააცადეო და მართლა ესე აი ეხლა უგრძნობ რო ავდგებოდი და უნდა გავჩერებულიყავი უკეთესობა მეწყება თვალი არ მეცეს დავაკაკუნოთ ხო და ასე ამ წრწმენებზე კი ერთი ვიდეო მქონდა უნდა ჩამეწერა სადაც ასკროლავდა ისა ნუმეროლოგია, ტაროლოგია, ამის ლოგია იმ კარგით რა ხალხო თან იძახით რომ უფრო რწმენაში გადავიდა ხალხი და თან კიდე ამ იმებს მისდევთ რაღაცა ასტროლოგია, ნუმეროლოგია, ტაროლოგია, კიდე რა ლოგიები არ ვიცი ფსიქოლოგია წავედი ხალხებო აბაჰო ეხლა გემშვიდობებით მართლა და შევხვდებით რა მომივლიან ალბათ ისინი აზრები წავედი